რომ მე და ქრის ქარი დღეს ხობულეთში ბოლკოაძემ გარისკა აქ და რისკავს თებიძეს თარხნიშ და ბუთი კარიც არიელია და არტყა ძალიან კარგი დაწყო არიელ და გამოიტანეს ბურთის ბურთი მცველებმა ზუსტი დამყარო მოედი ცენტრიდან დარტყმა თარხნიშვილი და გმირი ამ ეპიზოდში არის 5 ნომერი გობული ფოთის კოლხეთის რასიმ რომალდინოვი რომელმაც ცარიელი კარიდან გამოიტანა მოედნის ცენტრიდან თარხნიშვილის დარტმული ბურთი გამეორებაზე თუ ნახავთ ძალიან კარგი სენსაციური გოლი Субтитры создавал DimaTorzok